Свилка со фрау. Амбарец махши скошки да мцел. Тарцовне вулярава до лесмету муах цевстенем. Тукани цели ми сорит индрос момита на лукаем. Тоца убедурева тамат ота тавс. Им савели сцеро сагамос, чем омак качамлет тарма. Ჩვენი გადმოხვეწის შემდეგ ხმა დაყარეს ოქუმში დარბენმა დახუცეს. Მრავის გაუმხალთ ცოცხალი რომ ვარ. დარბებით ცოტა ხანს მოისვენებენ. მერე დაღლილი სისხლის სიმწვავე გაერვის. დროს ვერაფერი უცრებს ეს ცნობილი. აქედან ერთი დღის სავალზეა მოსული ელექტრო გაყვანილობა, რადიო, ტელეფონი, მედიკამენტები. Სვანეთი დღეს თუ ხვალ კარებს გაუღებს ყველაფერ ამას. ასე უნდა არზავანს კორა მახშის შვილიშვილებსაც. არზაყანი მახშის შვილიშვილს პედანს დაუძმობებდა. პედანი განახლებულ სვანეთზე ოცნებობს. ხომ ასე უტეხია კაცს ვამბაია. იგი ფრიად მოყვარული მამა. გაგიჟებით უყვარს არზაყანი. Ცენის ვაშ საფრთხელის წონასწორობას გარდავს. შულინის ფიქრშია განექცევა ვარზაყანი და დარბები მოიკლარენ. ამას წინათ სანადიროდ გაჰყვა ვარზაყანი სვანებს. ორ დღეს დაუგვიანდა დაბრუნება. გადაირია ბერი კაცი ადგილსვე მოულოდნელ. როცა შინ მოვრუნებული შვილი დაინახა, ივარდა. თვალები დაუკოცნა. Арзаханс აკყოფნას სიკვდილი ურჩევნია. სულ ოქუმისაგან უჭირავს თვალი. ეტყობას სამუდამოდ დაუკავშირა ბოლშევიკების საქმეს თავისი რვა. ზოგჯერ შურს კიდეც არზაყანის. თქვენი ნათხემი მახსოვს. მან კარგად იცის რა უნდა. ეს კი მამაკაცისათვის ბევრს ნიშნავს.